დაიწერა, გასრულდა და აიკინძა ეს წმინდა წიგნი წმინდა სინის მთაზე ცოდვილი იოანეს ხელით. ეს არის ჩანაწერი, რომელიც სინის მთაზე მოღვაწე ბერმა იოანე ზოსიმემ დაახლოებით 11 საუკუნის წინ გააკეთა. 70 გვერდიან წიგნში ერთ-ერთ გვერდზე თავად იოანე ზოსიმე მიუთითებს, რომ დაწერილია 979 წელს. ქართული ტექსტი ხუცური ამბანით არის გადაწერილი, თუმცა გარდა ამისა ეტრატზე იმენაზეც არის ჩანაწერი გაკეთებული, რომელზეც იესო ქრისტე საუბრობს. იოანე ზოსიმეს ხელნაწერი საქართველოსში ჩამოტანა ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია. უნიკალური ხელნაწერის განსაკუთრებული სამეცნიერო ღირებულება აქვს მას და 11 საუკუნის წინანდელი წიგნი აუქციონზე 11 ივნის გამოიტანეს. მილიონ ფუნტად ის შეიძინა ბიძინა ივანიშვილმა და ეროვნულ მუზეუმს გადასცა. უნიკალური ხელნაწერი საქართველოს ეროვნულ საგანძურს უახლოეს მომავალში შეემატება. მარიამ შანშიაშვილის და ზურაბ ნერგაძის რეპორტაჟი. ნახევარკუნძული წმინდა მიწის მახლობლად, ბიბლიური მოსესა და ათი მწნების ნავსაყუდელი. იქ სადაც ბერებმა და მწიგნობრებმა საუკუნეების განმავლობაში კაცობრიობას არაერთი უძველესი წიგნი თუ ხელნაწერი შემოუნახეს. ამ თაროებზე დაცული პერგამენტზე შესრულებული განძი დღემდე ხელიდან ხელში გადადის. ისტორიული წყაროების მიხედვით ქართველი სასულიერო პირები აქ პირველად მე-6 საუკუნეში გამოჩნდნენ, თუმცა მთაზე ასკეტური ცხოვრება მოგვიანებით მე-9-10 საუკუნეში დაიწყო. ქართული ხელნაწერების ანდერძ მინაწერებიდან ჩანს, რომ 10 საუკუნის 70-იანი წლებიდან სინის სამონასტრო კომპლექსში მიდის ბერი, რომელიც იქამდე პალესტინაში საბაწმინდის ლავრაში მოღვაწეობდა. წმინდა ეკატერინეს მონასტერში იოანე ზოსიმე ასკეტურ ცხოვრებასთან ერთად ლიტერატურულ მოღვაწეობას იწყებს. არის გადამწერი და ამკინძველი. წიგნობარი ბერი, რომელიც შუა საუკუნეების ტექსტებსა და საეკლესიო საგალობლებზე მუშაობდა, გამორჩეული კალიგრაფიითა და წერის მანერით. იოანე ზოსიმე იყო გადამწერი, იოანე ზოსიმე იყო მწიგნობარი. აგროვებდა სხვადასხვა ხელნაწერს, რაც იმ გარემოში არსებობდა, ხო? ბერძნულიდან ნათარგმნი ტექსტები, რომელიც უნდა ქართულ ხელნაწერებში შესულიყო და მერე ეს ყველაფერი საქართველოში იგზავნებოდა. იმ დროში მწიგნობრობა დიდ შრომასთან იყო დაკავშირებული, ვინაიდან პერგამენტი ზვირადღირებული იყო და ადვილად არ იშოვებოდა. ბერები ძველ წარწერებს შლიდნენ, ტყავს კი ახალი ტექსტებისთვის ამუშავებდნენ, თუმცა მელნის ბოლომდე წაშლა მაინც ვერ ხერხდებოდა. ასე გაჩნდა პალიმფსესტები, რომელიც სინის მთა მრავლად დაიტია, მათ შორის იოანე ზოსიმეს ავტოგრაფით. იოანე ზოსიმეს შექმნილია უძველესი კალენდარი. იერუსალიმური კალენდარი, საეკლესიო კალენდარი, სადაც არის ხსენებები ქრისტიანული დღესასწაულების. ფაქტობრივად შემოინახა სახე ძველი იერუსალიმური ლიტურგიკული კალენდრის. მე-19-მე-20 საუკუნეებში ქართველები სინის მთაზე აღარ იყვნენ. ამიტომაც ქართული ხელნაწერების გარკვეული ნაწილის კვალი დაიკარგა. სხვადასხვა გზით და სხვადასხვა დროს საუკუნეების წინანდელმა სინურმა მემკვიდრეობამ არაერთ ქვეყანაში დაიდო ბინა, თუმცა საქართველოში ვერც ერთხელ. საუკუნეების შემდეგ ქრისტეს ენაზე შესრულებული იოანე ზოსიმეს ხელიდან გამოსული საგანძური ქვეყანაში ბრუნდება. ქრისტის აუქციონზე ის მილიონ ფუნტად ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა. საქართველოში დაცული პალიმფსესტებიდან ის იქნება პირველი, რომლის ერთი შრეც არამეულ, მეორე კი ქართულ ენაზე ნუსხური დამწერლობით არის შესრულებული. წიგნის ფორმატი 240 მმ-ია, 70 გვერდი. დაწერილია 979 წელს. ამას ერთ-ერთ გვერდზე თავად გადამწერი იოანე ზოსიმე მიუთითებს. წიგნს თან ერთვის ცნობები ავტორის შესახებ, სადაც წერია: დაიწერა, გასრულდა და აიკინძა ეს წმინდა წიგნი. წმინდა სინის მთაზე, ცოდვილი იოანეს ხელით. საქართველოში არისო არც ერთი სინური ხელნაწერი, რომელიც სინაზე შეიქმნა და ჩამოვიდა შემდეგ საქართველოში სხვადასხვა გზით.
Sinur memkudreobas kartveli metsnierebi shesasavlad akhla ukve samshobloshi elodebian. Miachniat rom khelnatseri bevris mtkmeli ikneba Ioane Zosimes mier saxtvis metqvelo mtserlobashi gatseugli 8 tslis shesakhebats. Sheizleba iset informatsia sheitsavdes romat srulebit akhali kutkhit daanakhos metsnierebs ais protsesi. Shua saukunebis, romelsats, shua saukunebis, akhlo aghmosaltis, kartul khristianul temebshi khonda adgili. Ხელნაწერმა მოგზაურობა სინის მთიდან დაიწყო, თუმცა არავინ იცის, რა გადახდა გზად და როგორ მოხვდა კერძო კოლექციონერის ხელში. ჯერ კიდევ 1883 წელს ალექსანდრე ცაგარელის ცნობებით იოანე ზოსიმეს პალიმფსესტი სინის მთაზე ირიცხებოდა 91 ნომრად. ამის შემდეგ კვალი ქრება და მეცნიერების ერთი ნაწილის ვერსიით კაიროს, მეორე ნაწილის აზრით კი ალექსანდრიის შავი ბაზრით წმინდა მიწას ტოვებს. მოგვიანებით მას შეძლებული ევროპელების კერძო კოლექციებში ხვდებით. შესაძლოა ეს სწორედ კერძო კოლექციაში მოხვედრილი სინური ტექსტის პირველი კადრებიც იყოს. ქართულ მწერალსა და რეჟისორს რეზო თაბუკაშვილს ქართული ხელნაწერი 1988 წელს ამერიკაში ანტიკვარული წიგნების მაღაზიაში შემოხვდა. მეცნიერებისთვის საინტერესოა ტექსტიც, რომელიც სინური ხელნაწერის ქვედა ფენაში იკითხება. ვარაუდობენ, რომ მისი გაშიფრვა და შესწავლა ქრისტიანული აღმოსავლეთის ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. სავსებით შესაძლებელია, რომ ეს იყოს საგალობლების კრებული, შეიძლება იყოს ასეთი ლიტურგიკული შინაარსი, შეიძლება იყოს ჰომილეტიკური, ჰომილეტიკა ნიშნავს ესა საუფლო ან რაიმე დღესასწაულზე წარმოთქმულ ქადაგებას. ჩანს არამეული რა ტექსტია ეს არამეული აღმოსავლური კულტურის ისტორიაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, აი მარტო ამ ხელ არამეულს. აი რა ტექსტია, რატო აი, რატო იყო სინაზე, ქართველებს რატო ქონდათ, ხო? ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. კვლევრების ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ პალიმფსესტი უნდა შედარდეს კიდევ ერთ ხელნაწერთან, რომელიც იოანე ზოსიმეს სახელს უკავშირდება. ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი. ქართველებს ჭირდებათ, ასე ვთქვათ, იმ დროს იმის განცდა, რომ მართალია ქართული ახალ დაბალი და დაწონებულია, მაგრამ მას ეილის დიდი მომავალი და ისეთი სერიოზული მომავალი, როგორიც არის კაცობრიობის განსჯა ამენაზე, ამენით, ამ ხალხით, ათასი გაგება შეიძლება ქონდეს ამას. შინაარსიდან გამომდინარე ხელნაწერი რწმენისა და ქართული ენის საგალობლად ჩაითვალა და რელიგიური მნიშვნელობაც შეიძინა. ამიტომაც მისდამი არამხოლოდ მეცნიერთა, არამედ ფართო საზოგადოების ყურადღება დღემდე არ ცხრება. უნდა ტექსტოლოგებმა კარგად წაიკითხონ, მხედრულად უნდა იქნეს გადმოტანილი, შემდეგ კრიპტოგრაფიული ანალიზია საჭირო ხომ არ არის ისევ დაშიფრული და დაფარული რაიმე ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც იოანე ზოსიმე წერდა, დაფარვის მიზნიდან გამომდინარეობდა. ფსესტი, რომლის ყველაფერიც საგანძურია, სინის მთიდან მოგზაურობას აქ, ეროვნული მუზეუმის ამ სივრცეში დაასრულებს. ბედიის ბარძიმის გვერდით. ოქროს ფონდში, იქ სადაც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა. ჩემი მუზეუმის უკლებლი ყველა თანამშრომლის სახელით, მე როგორც მუზეუმის დირექტორმა მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინა ივანიშვილს ამ მორიგი მამულიშვილური საქმისთვის. წლის ბოლომდე ხელნაწერი გამოფენილი უნდა იყოს ოქროს ფონდის საგამოფენო დარბაზში. შევარჩევთ სხვადასხვა ინსტიტუციებიდან, კვლევითი დაწესებულებებიდან სპეციალისტებს, რომლებიც შეისწავლიან ხელნაწერს. ერთი მწიგნობარი ბერისა და მისი ხელით გადაწერილი პალიმფსესტის ისტორია საუკუნეებს ითვლის. უძველესი საღვთისმეტყველო ტექსტი ქართულ მიწაზე დროისათვლას უახლოეს დღეებში დაიწყებს.